Vizi za zoms ra chexe va pikro pro gogia gaimorjus. Bevrad meti gamostileba ak. Polod gamashi ara, gamas garet zalyan didi gamostileba ak gogias bzolis mimart. Magaso tavi davanebot bevrad zlieria fizikurat. Teknikuradats pikro pro bevrad zlieria. Kotets aseve zalyan magari bichia, aris naklebad petkebadi. Daiqqa shebebit mushaobas, anu agar umatebs, kholo tito tito jebit mushaobs. Meore jebs agar khmarobs, arts hooks araper saertot da mesame raundshi anakhebs tviton ra sheuzlia magas. Ravits orio mebzols tsarmatovs usurob mara მე მაინც გოგიას უჭერ მხარს. ორივე მაგარი მოჩხუბარი არის და ერთი ტექნიკური რომ ერთ ძალიან მაგარ მუშაობს შორი და მეორე კიდე ახლოს მუშაობს რაც კაი არის მაგის. რა მაგრამ ცოტა ძნელი არის რა ისეთი სპორტსმენები არიან რომ მაგათი რინგზეც გამორჩევა ძნელია 50-50 არის რა უბრალოდ. იმიტომ რომ ის ახლა მუშაობს ის შორიდან რა. და ცოტა ისე ჩახლართული ბრძოლაა ახლა ვერ გაიგებ ვინ მოიგებს მაგათ რა. ეს რო დაადო თითი დამოიჩო მე ბრძოლი არ არსებულია იმიტომ რომ ის მაგა ჩვენს ესეც რა. ჩემი შეხედულებიდან გამომდინარე, გეტყვით რომ ზომბის მე როგორც უყურებ, არის პრო წვდომაზე მოჩხუბარი რა, ანუ შორიდან ჩხუბობს. რა ცოტა ნელი არის. ელგუჯა კიდე მიმწონაში, რაწონაში ჩხუბობს, კარგად ჩხუბობს. მე ერთი ის ვიცი რომ მარტო შრომა, ვინც შრომობს, ის იგებს და მისი შრომა დაფასდება. პორტული მხრივ ახლა ჩემი პატივისცემა ორივე მებრძოლს, მაგრამ მე ვფიქრობ პრო რომ ელგუჯა მოუგებს, ბიძი მოუგებს. რაც შეიძლება ბიძის და კოტეს. ამ შემთხვევაში ბიძი ტექნიკურია და ძალიან სწრაფია. რა ვიცი, სიმაღლე ერთ-ერთი პრიორიტეტია კოტესი, თუმცა რამდენად გამოიყენებს ამას, ეს ჯერ არავინ არ ვიცით და ჩემი აზრით ბიძი ფავორიტია მაინც ამ ბზოლაში რა. პედაფოლადას რაც შეიძლება ერთადერთი ბზოლაა, რომელზეც აი წინასწარ პასუხს არ მომბო. ესეთ და რიგით ფოლადამ უნდა მოუგოს. ბევრად გამოსტილია, ბევრად მაღალი დონეა და ასე შემდეგ რა, მაგრამ აგერ თუნდაც ბენო ადამიანი ავიღოთ, როგორც მოხდა რა, ნერადას მოხდა მაგას მნიშვნელობა არ აქვს. მოიგო პიტმა აწია ხელი. თორნიკე სურმავა და კიდევ ბევრი კარგი მებრძოლი მოკა და ასე შემდეგ. ყველა დაამარცხა ის სპორტსმენი ბიჭები, რასაც ქვია. თან ფოლადამ უნდა დაიკლოს 63 კილო უნდა ჩააბაროს, მიკურ 63 კილოს რო ჩააბარებს, აღდგენის თავი მაინც თუ ექნება, ან აღდგენს თუ არა. რა მოხდება მაგ ბრძოლაში, არ ვიცი, მაგრამ ფიქრობ რომ მაინც ფოლადა მოიგებს. მაგრამ მე პირადად ბალეშიკო პიტს. პიტი. ანუ სპორტსმენის თვალით რო დააკვირდე, ანუ ვერ იტყვიდი და დროა გამოსული სპორტსმენი და რაღაც არა. თუმცა აი შემუშავებული აქვს რაღაც ასე ვთქვათ ტაქტიკასავით რა. ხელს იქნევს, თავი უკან რჩება და მხართან აქვს თავი. ამ შემთხვევაში დარტყმას იქით ატარებს, გრძელ დარტყმას. ხოლო აქეთ არ ხვდება, ანუ ეს მგონი მისი ერთ-ერთი ფიშკა, რომელიც ძალიან კარგად გამოსდის და ძალიან კარგად ასრულებს ამ ყველაფერს. ხოლო ეხა როგორც პიტი კვირდება და როგორც ხედავთ, ძალიან მაგარ ფორმაშია, ვარჯიში დაიწყო მოკლედ და ძალიან დიდი სტიმული მიეცა ამ ბრძოლიდან. ხო და ეხა ველოდებით ძალიან განსხვავებულ ფორმაში პიტს, როგორც უკვე როგორც სპორტსმენი. ანუ ნანუბაშოს და კორტავა შორის, კორტავა მე გახლავართ. გონია რომ მე მოვიგებ, გონია კი არა ესეც იქნება, იმიტომ რომ მე ვბრძოლობ, ჩემს თავში სულ დარწმუნებული ვარ და სულ დარწმუნებული ვიქნები რა. იმდენი ხალხი შემეძინა ამ ბრძოლის შემდეგ, ელემენტარული მათ ვარ ვაწყენიებ და უკვე ვგრძნობ თავს რომ ბევრაძლიერად ბრუნდები. ნანუბაშვილის კაი ბიჭია სხვათა შორის, ბაზა უწერია კრივი რა, ადრე იყო მოკრივი, როგორც ვიცი. გონიანი ბიჭია, კარგად იქნევს, კარგი დარტყმა აქვს, ძლიერი ბიჭია. ფიზიკურად ბევრად დიდი ვარ, ბევრად ძლიერი ვარ. ვინც ფიქრობთ რომ კორტავა 70 კილოში ჩამოვა და ვერ იბრძოლებს, პირიქით, ჩემთვის ყველაზე კომფორტული ზონა 70 კილოგრამია და ყველაზე კომფორტულად 70 კილოში გრძნობ თავს. ყველას კვირდებით რომ იმენა ხელაწოული რინგიდან არ გავშვ. აი, არ გავშვ და ჩემს მაქსიმუმს მშავდებ და ყველაზე მადლობას გიხდით გვერდშედგომისათვის და თქვენს გამო გავიმარჩვ. მადლობა ყველაზე დიდი. ნანუბაშვილი ნამდვილად არ ვიცი ეს ბიჭი როგორ ჩხუბობს და რა სტილს ფლობს ბრძოლისას. თუმცა კორტავას ასე თუ ისე ვიცი როგორ ჩხუბობს და რა პლუსებიც აქვს ამ ბრძოლაში. ძიმე დარტყმა თავის მასასთან შედარებით ძალიან კარგი ტექნიკა და სისწრაფე აქვს, იმიტომ რომ ძიმე მასა ზოგადად უჭირს. აი, რავი, იმდენად ძიმე დარტყმა აქვს და თან იმდენად მოტივირებულია ამ ბრძოლიდან, რომ აი არ შეიძლება რომ სხვანაირი შედეგი დააფიქსიროს კორტავამ ამ მომენტში. ასე რომ კორტავა ფავორიტია, უბეჭველი იგებს რა. რავი, მოჩხუბარია, მაგრამ როგორც ეს ტექნიკური არ არის. მაც მე მარტო ხელებს დარტყმა არ არის ინგზე რა. მოძრაობაც ასაჭირო და უნდა იცოდე რა. შიგადაშიგ ისეთ რაღაცები, რაც გამოგადგება სერვიზო ჩხუბისთვის. როცა ორივეს ფლობს ადამიანი და ტექნიკაც იცის და ხელით მოძრაობა და ყველაფერი შეჩეული აქვს, არასდროს არ გაუჭირდება და რავი, ჩხუბობს, მაგრამ როგორც ასეთი პროფესიონალებში არ გადის. ის ყოველ ჩხუბი. მეტი გამოსდილება მაქვს რა. სუჩხუბობდი რა მოყოლებული, გინგარეთ, გინდოსად რომ ქონა, ან ვარჯიშობდი, ან რაღაცნაირად. მარტო დადგედაო, იქნიო აზრი არა აქვს, იმიტომ რომ ყოველს დაიმდები მაგ დროს და ყოველს დაგაბნევს მოწინააღმდეგე რა.
Machinan gaumnare operatorul beuri, iar omitor beura gata splov, rața rauminare, ci stai care cu lazi ce ai pliu si ce ai pliu. Sam raunzimet, iar unul gazal de stesit, tu gazile sta varie. Zan magari chubic neba uzaur, șara marto chemic, zan magari bice bigamodien, ghida zan magari chubic ne mai. Pui pit bucorta, uite chemic neba cu lazi magari guveciu lui. Ai să-ți spun, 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 ai să-ți spun